ფსიქიატრიული და ნუ ყველა ყოლო და გვერდში. წავიყვანე შვილი, მაგრამ ეს შვილი რო წამიყვანა, უკვე ქართველებს აღარღებულობდნენ. უნდა ბერძნის სისხლი ქონოდა ერთი წვეთი მაინც. იძულებული გავხდი, რომ ვიღაცა ბერძენი მენახა თბილისში მომეწერა ხელი ფიქტიური. ჩემი ქმარი ცოცხალი იყო ამ დროს. ბერძენთან უნდა. ბერძენთან, რომ ბერძნული გვარი შევსულიყავი, თან ბავშვი მიმყავს. ჩემმა დეიდაშვილმა მიპოვა ვიღაცა მებაღე მუშაობდა კაცი, რომელიც დათანხმდა. Tourme, ექიმებს უთქვიათ, რომ ის ქონდა რა, რომ 6 თვეშიო მოკვდები, იმიტომ რომ ის სისხლის დიოდა უკვე ფილტვებიდან. დამთანხმდა, რომ ხელი მოგვეწერა. ოღონს იმ პირობით, რომ ერთი ინდა ორი მიყიდეო. ინდა ორი რა ქონდა? ინდა ეჭამა საწალში, შიშილისაგან. ინდა ორი საფასურად ქმარი ვიპოვე ბერძენი. როცა საბერძნეთში. აი აი მე თან მეტირება, თან მეცინება უკვე აი თქვენ არ იცით მე რა მომევიდა. მე ამდენი სიკეთე გაგიკეთე რომ შენ გადახვალო, მაგრამ ბავშვი როგორ უნდა გადაიყვანო? კარგი შენ ვარ, ის ბავშვი ქართველიო. მოდი ერთ სიკეთე იმ ბავშვი შვილებო. ცხონდეს იმის ისული. იშვილა ლაშო ფსიქიურად.